Arachnale Karemos dabinzurebis saçinaagdego aktsia, postalionis da postivis samqanebtan ertad. Magret megobreba davasule chveni samushao da ekhla dro ara mes archenebi tsavigot. Rogor aisakheba Karemos ekologiuri mdgomareoba adamianis shamrtelobaze. Rubrika Dilis Konsiliumi, postalionis etershi. Qrit su ara kuchashi nagavs. Nagavi rogor unda qarobot. Ras picrobent piliselebi Karemos dabinzurebaze. Kuchis gamokitva Kvachi Kvachantiradzisgan. Tu dagigdia chumad mitkhari ai qush. Ara ara martva. Ara dro. A? Vete! I batono, kho ai, nakhe. Ai nakhe. Magram tan nam dros ukvetsen etershi. Kargia, magram imdena dilamshi dopisa. Egobrebo 10 saati shesrulda, rats imas nishnavs rom post alionma shemoabija tkuens sakhle. Tanats rogor shemoabija. Vasuptavebt chvens chvens studias da Marita memgoni gaprenas apirobs. Didi Marita ertkelat sade abat utsala. Ai. Aba, kar dame unda shelotsva. Moklet. Anonsi ikhilet albat da khvdebit rom საინტერესო თემები გველოდება დღეს. დროს ნუ ვარ გავაცდენთ და შეგვიძლია დავიწყოთ, ხო? მოკლედ, უნდა უთხრათ მაყურებელს, რომ ჩვენ როგორც ყოველთვის ვცდილობთ შეგიქნათ სასიამოვნო განწყობა, მაგრამ თემა, რომელზეც დღეს უნდა ვისაუბროთ, საკმაოდ სერიოზულია. დღეს გადაცემაში ვისაუბრებთ Karemos დაბინძურებაზე, როგორც სიცოცხლის მთავარ საფრთხეზე. მსოფლიოში ყოველი მეექვსე ნაადრევი სიკვდილი Karemos დაბინძურებითაა გამოწვეული. ეკოლოგიური მდგომარეობის გაუარესების გამო ყოველწლიურად 9 მილიონამდე ადამიანი იღუპება. ეს სამჯერ მეტია, ვიდრე შიდსის, ტუბერკულიოზის და მალარიის შემთხვევები ერთად აღებული. Და საინტერესოა, რამდენად ვაცნობიერებთ საფრთხეს, რომელსაც გვიქმნის Karemos დაბინძურება. Კვაჭი კვაჭანტირაძე დაინტერესდა ამ ამბით და მოდით გავიგოთ, რას ფიქრობენ თბილისელები ამასთან დაკავშირებით. ნახოთ კუჩის. გამარჯობა, თუცებ კითხავ რაღაცა. დაგიგდია ხო არა ქუჩაში ნაკრები? არა. არა, ვაფშე არა. დაგელოდები, არ არის პრობლემა. მანამდე თქვენს მეგობარს გავესალმებ. აბინძურებს თუ არა დედა? ხალბატონო დედა, აბინძურებს თუ არა ქალაქს? მე? დიო. არა, არ ვაბინძურებს. გავს რაღაცას თავში, არც კი გავივლე. თქვენს ანგელოზევი ჩილს ერთი კითხვა დაუსვა, პრობლემა ხო არ იქნება? ძალიან დიდი მადლობა. დედას გაფიცებ, ჩუმათაც არ დაგიგდი, არასდროს ნაგავი ძი. როგორ არ დამიგდია, ხა მაგას როგორ ვიტყვი? მაგას სამყარო არა. რა უნდა დამიგდია, მაგრამ ეს იყო ადრე და ყოველთვის ვთქვი, რომ აი პატარა რაღაცითაც კი არ დავაგუიანო, არც შემი ქალაქი და არც ხვისი და საერთოდ არაფერი. დაგიყრია თუ არა ქუჩაში ნაგავი? არა. უპირატესობას მიანიჭებ თუ არა ჰიბრიდულ ან ელექტრომობილს? კი, დია. გამონაბოლქვისგან? კი, კი. ქუჩაში არაზუ დაგიყრია ნაგავი? რა. ბიჩოკიც არ გადავიდი? დია, სიგარეტის ნამწვი. არა, არა. დედას გავიცებ, არაზუს დაგიგდია ქუჩაში ნაგავი? დაგიგდია თქვა, ვიცი. აუ რა კაი ადამიანი ხარ შენ, ანუ არაზუს დაგიბინძურებია ჩვენი ქალაქი? არაზუ. არ მიყვარს საკადად, როცა აბინძურებენ Karemos და ვცდილობ ხოლმე რომ არ დააბინძურო. არა, რიგრიგობით, ანუ მე რომ მოვრჩები საუბარს და მიკროფონს გადმოგიწევ და მე რა მითხარი? ანუ არასდროს არ დაგიყრია? აჰა, კიდე, ხა მე რომ მორჩები და მიკროფონს გადმოგაცდი მე რევი. ანუ არასდროს არ დაგიყრია? არა, არასოდეს არ დაგიყრია. დედა დაიფიცა? დედას ფიცა. ჩემ თავს გაფიცა? შენ თავს გაფიცა. თუ დაგიგდია ჩუმად მითხარი აი ყურში? არა, არა, მართლა არ დაგიყრია. არასდროს? არა. გამარჯობა, ბიჭებო. აო, ძმობას გაფიცე, უცებ რაღაც არა. აო, იმენა. აო, ეჩქარებათ. გამარჯობა. როგორ ახართ? დაგიგდიათ თუ არა ქუჩაში ნაგავი? არა. რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ჩვენმა შვილებმა სულთაჰაერი ის უთქონ? გაიგეთ არ მითხარი ორი სიტყვით გეხვეწები რა, ნუ აი სათა მითხარი, ეხა დედას გაფიცებ. დედას გაფიცებ, არ წახვიდე. კაი, დაგელოდები. გამოვა ეხა. არ გამოდი ხარ?
ეგ აი ამ ეგ მაყოფილი ვარ წინაწელს ვიყიდი არის ერთი კითხვა შეიძლება მეც მეჩხარებოდა და ერთი კითხვი შეიძლება ერთი კითხვა ერთი არა ეხა დედას გამბიძებ გეხვეწები დედას არა უცებ მითხარი დაგიყრიათ გوارა ქუჩაში ნაგავი არასდროს და არ თვაბირებ აბა დედა დაიფიცა დედა ამყავს და შეიძლება მე დამიბიძე მაშინ ერთხელ არ დაგიგდია ქუჩაში არაფერი? ეს არ მახსოვს კაცო. სიგარეტი გადამიგდია შე. აჰა, ანუ დაგიგდია. რატო მე აი რა მიზეზით გადაგიგდია? და ცოტა მე ცოტა ახალგაზრდა ვარიან რაღაც ნაიაფ ხდები და ახლა არ ვაპირებ, არა. ანუ არაფხიზე მდგომარეობაში იყავი და უფრო პრაქტიკული იყო ეს. ძირითადად ხო ასე გამოდის ხო. მოდი მაშინ ფიცი დავდოთ ერთად, რომ დღეიდან აღარ დავაგდებთ ქუჩაში ნაგავს. ნაგავი. დავიფიცოთ, აბა დავიფიცოთ. კაი, არა, რასაც მევიზავ გავიმეოროთ. გავიმეოროთ. დედას ფიცავარ. დედას ფიცავარ. რომ? არა, არა, გავიმეორე. დედას ფიცავარ. რომ? დრომ? მე ქუჩაში არაზოს არ დავყრი ნაგავს. არა, არა, გამრუსო არ დავყრი. არა. არა, არა. რომ მე ქუჩაში არაზოს არ დავყრი ნაგავს. ხა გამიჯე. ო, ლამის დაარტყა. დაინახე? გამარჯობა. როგორ ახალ? იძულოს. კარგად უნდა იყოს. დაგიყრია თუ არა ქუჩაში ნაგავი? არ მომატყო, ეხა დედას გაფიცებ. შეიძლება ის აი ეხა აიყო. არა, არ გიღებთ, არა, პრაქტიკაზე, პრაქტიკანტი არის ჩვენი ოპერატორი და ეხა ვასწავლით რა ამ ღამებს ესე რა ვთქვა. ცნობილია შეიძლება. აი ძმობას გაფიცებ. ძმობას მისაო რა არა, ნო. ახლა გეუბნები. მოდი ეხა ჩემთან ერთად დაიფიცე, რომ აწი აღარ დააგდებ ნაგავს ქუჩაში არასდროს. ეხა რო დავიწყე შეგა, რო შევასწავლო უცე დამოვიწყდეს. მოდი ერთად დავიფიცე. დაიფიცე. მოდი რასაც მე უთხრი გაიმეორე. დედას ფიცავარ, დედას ფიცავარ, შევესწრები რომ ნაგავი. არა, არა, მაიცა, მე რასაც უთხრის გაიმეორე რა მიაყარე ეგეთი. მე არასდროს არ დავაბინძურებ ჩვენს დედა ქალაქს. მე არასდროს არ დავაბინძურებ ჩვენს დედა ქალაქს. იხარეთ და იბედნიერეთ. იხარეთ და იბედნიერეთ. აშენდით და მომრავლდი. აშენდით და მომრავლდი. თქვენს მონაგართან ერთად. თქვენს მონაგართან ერთად. წყლის ზალა მოგცეს ღმერთ. წყლის ზალა მოგცეს ღმერთ. 100 წელზე მეტხანს გეცოცხლოთ. 100 წელზე მეტად გეცოცხლოთ. კარგად ბრძანდებოდეთ. დიდი მადლობა. ოდნავ მარცხნივ აიღე. შემოდი, შემოდი ცოტა. ო, კაია, კაი. კაია. გაასწორე, გაასწორე, ეგ არის. მოკლედ მეგობრებო, კვაჭი კვაჭანტირაძის საკუთცეთი იუმორით გაჟღენტილი სიუჟეტი ვნახეთ და მოკლედ მოგვეწონა. საქმე რაშია, იცით რომ თუ სიმართლე იყო. ხო, მაგრამ სიმართლე იყო თუ არა, ჩემი აზრით არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ ადამიანების უმეტესობას ეს ირცხვილება ის, რომ შეიძლება ერთხელ მაინც დაანაგვიანა ქალაქი და ეს უკვე კარგია და რაღაც ფაზაში გადავედით, როგორც საზოგადოება ალბათ. კი ბატონო, და ასევე აღვნიშნოთ, რომ საქართველოსში მდგომარეობა გაუმჯობესდა მას შემდეგ, რაც სავალდებულო გახდა ავტომობილების ტექ დათვალიერება, მაგრამ ჰაერის მთავარი დამაბინძურებელი ჯერ ისევ მანქანების გამონაბოლქვია. ამ პრობლემის გადაჭრის მთავარი გზა კი ელექტრომობილზე გადის. მალე ელექტრომობილების წარმოება საქართველოს დაიწყებს, მაგრამ მანამდე სანამ ქართული ელექტრომობილი აეწყობა და თბილისის ქუჩებში გამოჩნდება, თბილისელები და არა მარტო თბილისელები უკვე სარგებლობენ ჩინური წარმოების ელექტრომობილებით, რომელიც კომპანია iCars ეტაპობრივად ჩამოყავს საქართველოში. დღეს სტუდიაში სტუმრად გვეყოლება ამ კომპანიის ხელმძღვანელი გიორგი ხუროძე, რომლისგანაც არაერთ საინტერესო დეტალს შევიწყობთ მომავლის ავტომობილის შესახებ. მანამდე კი ნახოთ ჩვენი სუპერ ატი ჯიჭონაიას სიუჟეტი დაგველოდეთ. iCar-ი ეკოლოგიურად სუფთა ელექტრომობილების გაქირავების სერვისია, რომელიც ქართულ ინტერნეტ პლატფორმაზე სულ ცოტა ხნის წინ გამოჩნდა. ავტომობილები სრულად ელექტროა და არ აქვთ გამონაბოლქვი. დღეს მდგომარეობით აპლიკაციაში 100 დახვეწილი კომფორტული და თანამედროვე ელექტრომობილია ხელმისაწვდომი, თუმცა ბიზნესის განვითარების გეგმის მიხედვით მათი რიცხვი 3000-მდე უნდა გაიზარდოს. ეკოლოგიურად სუფთა ელექტრომობილების წარმოება 2020 წელს ჩვენს ქვეყანაში, კერძოდ კი ქალაქ ქუთაისში დაიწყება. საქართველოში დამზადებული ელექტრომობილები ევროპის ბაზარზე ქვეყნის მთავარი საექსპორტო პროდუქტი გახდება.
Telecompania Postevi activează și chartul Garemus Tatsuit Honisiebeb. Și ce în televizie, uzurmul copsimestrom, ce în jurnalist ebi gadawat gildebodet. Tenzemul mușave, automobile bit, quaux, electromobile bit, stamtene bit, sta, asevicaut Garemus Dabinzure bisagan. I-Grupis R30 compania I-Power, iar omemat sakartulo și funcționireba arts tu ise didihanie rațtaitsko. I-Power im zis electrosat gurebit kanahleba di electroenergii smopoeba sahorcieleps. Proiectim iznat tradițiului energomatare blișcana sleba si sahausrat standatanobit kweknis energodamouki de blobas ceuts hopshels. Poela proiecti, poela ciueni compania, ciuen holding și schema vali, ușvalut. Ecologiul მდგომარეობაზე bazate pe arismi marturi. Oala tu alți adresi. Logurs, si se electrosat gurebi, a sebe, electrogasamar de sat gurebi, electromobile, bisarmo, iba sat ziaro, electromobile, bi. Picrop tot ce e în vart, iscam o nouă companie, bi, vins ecologiul მდგომარეობაზე bazate zrudna, usta sa cartul și stilul trucat, odgat, strapi, da, ambițiuri, namice. Garemos uabinzurebt ჩვენ, ადამიანები და ჩვენივე ქმედებები, ამიტომ ეკოლოგიური პრობლემების გადაჭრა თითოეული ჩვენგანის მოქალაქეობრივი ვალია. Daubrundit, როგორც დაკვირდით. Კი ბატონო, როგორც დაკვირდით. Გამარჯობა, გიორგი პუროზესთან ერთად. ჩვენთან ერთად ხარ და მადლობა კიდევ ერთხელ. Მოკლედ, ელექტრომობილები არის მომავლის ავტომობილი და მას შესაბამისი ინფრასტრუქტურა ჭირდება, ელექტროგასამართი სადგურები და მზის პანელები. Რამდენად პრინციპში დაწყებულია უკვე დამონტაჟება მათი, მაგრამ აი რამდენად გაიზრდება რა მათი რაოდენობა დროთა განმავლობაში? Მართალია, შეუძლებელია ელექტრომობილების ბაზრის განვითარება ელექტროგასამართი სადგურების დამონტაჟების გარეშე. Ჩვენმა კომპანია iEnergy უკვე განათავსა ასზე მეტი ელექტროგასამართი სადგური საქართველოს მასშტაბით. Უახლოეს მომავალში ეს რიცხვი საგრძნობლად გაიზრდება. Ჩვენ ასევე ვაპირებთ განვათავსოთ ეს სწრაფი დამტენები მაგისტრალებზე, როგორც აღმოსავლეთ, ისე დასავლეთის მიმართულებით და მუნიციპალურ და ასევე სოფლებში და ყველა რეგიონში იქნება ეს დამტენები, რაც მომხმარებელს საშუალებას მიცემს, ელექტრომობილის მომხმარებელს საშუალებას მიცემს თავისუფლად კომფორტულად გადაადგილდნენ ჩვენს ქვეყანაში ნებისმიერი მიმართულებით. Კი ბატონო, და ქარშიარინგი, ანუ ეგრეთ წოდებული საზიარო ავტომობილი, ალბათ ყველა ხვდებით რასაც ნიშნავს, მაგრამ კონკრეტულად რო გვითხრა, რა მარკის ავტომობილები ემსახურება ამ შემთხვევაში მომხმარებელს, ამ მანქანის გამომძახებელს, ესე ვთქვათ, და ზოგადად რას გულისხმობს უფრო კონკრეტულად ეს პროექტი? Ideea este că dau concretem, ce ni electroparke are struat, da complectebuli electromobile bit, da ce ni cauz 33 subit, Nissan Leafy, Renault Zoe, Changani, cinuri electromobili, romelic, romotan, stanam șon, Changatan, da, aseve, Sakartveloshi, romeli mankanats gamoa sul male, es electromobili, cucu cauz, imași, ce ni autoparkshi. Sănătos, roată ce am proiect să acetebdit, îi cotuare ecologiem, tăvari motivatori, tu cunoști, da, zogadat, hai riz da bizure biz ramdeni procente modis, bancanis, cam una bolcuses, roată. Să cartelosi, es ciprit zalian didia, da, ჩვენი ყველა პროექტი კომპლექსურად უდგება ამ ეკოლოგიურ საკითხს და თავისუფლად ვცდილობს, რომ თავის წვლილი შეიტანოს ეკოლოგიური მდგომარეობის განვითარებაში. Შესაბამისად, ელექტრომობილების წარმოება, შესაბამისი ინფრასტრუქტურის შექმნა, ქარშიარინგი ელექტრომობილებით, ეს ყველაფერი თავის დიდ წვლილს შეიტანს ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესებაში. Ძალიან კარგი, და ესე იგი, ჩვენთვის არის უნდა მოვიშველიო ეხლა ეს ფასები, ფასები მაქვს ჩამოწერილი აქ. Ესე იგი, ცნობილია, რომ ყველაზე იაფი ელექტრომობილები იწარმოება ჩინეთში და საშუალოდ ღირს $7500, თუმცა კიდევ უფრო იაფად General Motors-ი აწარმოებს და ღირს $5300 და ინტერნეტში ჩვენ წავაწყდით ყაზახური წარმოების ელექტრომობილს, რომელიც ღირს $200. Თუ გვაქვს ფოტო, აი, ნაკედრანაირია. $200 ღირს. Კი ბატონო, და ვიცით რომ მალე პირველი ქართული ელექტრომობილიც ქვეყნდება, რომლის დიზაინერიც იქნება ზვიაციკოლია. Და მაინტერესებს რამდენად ხელმისაწვდომი იქნება ეს ავტომობილი. ჩვენი ფასი რა როგორი იქნება? Მე მაინც პირველ რიგში მინდა გირჩიოთ რომ $200-იანი ელექტრომობილი, $200-იანი ელექტრომობილი, $200-იანი ავტომობილით გადაადგილდეთ.
ჩვენი ელექტრომობილი შესაბამისობაში მოდის ხარისხთან, ჩვენი ელექტრომობილი იქნება ძალიან ხარისხიანი, ამის გარანტია შემიძლია მე მოგცეთ. ფასზე ჯერ კონკრეტულად ჩამოყალიბებულები არ ვართ, მაგრამ ხელმისაწვდომი იქნება და პირობებსაც ისეთ შევთავაზებთ ჩვენ მომხმარებლებს, რომ ხელმისაწვდომი იყოს მათთვის და კომფორტულად იგრძნონ თავი. სხვა ჯერ საინტერესო არის ძალიან ისეთ ტექნიკური საკითხია შეიძლება ეს და ბევრ მარიცოდეს, ვისაც არ ყავს ელექტრომობილი, საერთოდ არ მჯდარა ელექტრომობილში და არიცოდეს რამდენ კილომეტრს გადის და დამტენები ახსენეთ, რომელიც ავტოსტრადებზე დამზადდება, დამონტაჟდება სოფლებში და შემდეგ და რამდენ კილომეტრზე დადის მაგალითად თბილისიდან კარგად დატენილი მანქანით სანამდე შეიძლება წახვიდე. კარგად დატენო მე. ხო, მაგრამ მე ხო აი ეგ საინტერესოა. სორი, აი მარიტას შეკითხვა, აი რამდენი დრო ჭირდება, იმიტომ რომ მე ტელეფონსაც ვერ ვტენი ძალიან მალე და მიჭდება ხშირად, ეგ თემაა ისე. ეს დამოკიდებულია როგორც ელექტრომობილზე, ასევე დამუხტველზე. ელექტრომობილები გადის როგორც ვთქვათ 700 კილომეტრს, ისე შეიძლება გადიოდეს 100 კილომეტრს და 50 კილომეტრს. ჩვენი ელექტრომობილი დაახლოებით გაივლის სადღაც 450 კილომეტრს და ეს საკმარისია ქალაქ როგორც ქალაქში სამოძრაოდ, ისე მაგისტრალებზე გადასაადგილებლად დაახლოებით ბენზინის მანქანას ეგრე გადის სავსებაკით. ამიტომ დისკომფორტი არ შეექმნება ამ ელექტრომობილის მომხმარებელს. ამ კუთხის მაინც რო დავა კონკრეტოთ ეს კითხვა არ დაგვიშოთ. როდისთვის უნდა ველოდოთ ამ მანქანას? ანუ აი ცალითვალით მაინც რო შევხედოთ როგორია? 2020-ში უნდა ელოდოთ ანუ წელს ამ ელექტრომობილს. პირველი პარტია იქნება 5000 ელექტრომობილი, რაც შიდა ბაზრისთვის იქნება განკუთვნილი და შემდეგ უკვე დავალთ. მოკლედ სოფლიოს ამოუდეგი ხარში იმ მიმართულებით, რომ გადავიდეთ, მთელი სოფლიო გადავიდეს ელექტრომობილზე. ნორვეგიამ გამოაცხადა, რომ 2025 წლიდან მხოლოდ ელექტრომობილს გაყიდის და თუ არის რაიმე მონაცემები, საშუალოდ რამდენი ელექტრომობილი დადის დღეს ჩვენთან საქართველოში დედაქალაქში და ყოველწლიურად რამდენი ემატება. და სხვათა შორის ბოდიში, აბასთუმანში გადაწყვიტეს, რომ გადავიდნენ ელექტრომობილებს და სხვა ტრანსპორტით იქ ვეღარ ვიმოძრავებთ და მგონი ეს ძალიან კარგია. თბილისიც რომ მოხდეს ეგეთი რაღაც, რომ გადავიდეთ, თულია ყველა. თულია, მაგრამ ძალიან კარგი იქნება. იმის და მიუხედავად, რომ ელექტრომობილების ინფრასტრუქტურა თვითონ არ არის განვითარებული, მაინც მზარდია მოხმარება. ელექტრო ხალხი წვალობს სახლიდან შორს გამოყვანილი და მაინც ცდილობენ, რომ ისარგებლონ ელექტრომობილებით. ეხლა გამოკითხვაშიც ნახეთ, რომ ყველა მაინც ცდილობს, ეხლა შეიძლება ვიღაცას ნაგავი გადაუგდიო თქვა, მაგრამ ყველა თავის მხრივ ცდილობს, რომ უკვე სირცხვილია. ასევე ელექტრომობილებიც ეს არის მომავალი და ყველა ცდილობს, რომ გადაждდეს ელექტრომობილზე. ამიტომ ეს რიცხვი დღითი დღე უფრო იზრდება და შესაბამისი ინფრასტრუქტურის შექმნის შემდეგ ეს ალბათ აი საგრძნობლად მეტი იქნება. უფრო და უფრო ხშირად ხდება მეც ეს მანქანის დამტენები, ესე რომ ვთქვათ, მოლების პარკინგებზე და საერთოდ პარკინგებზე და ბევრ ადგილას არის უკვე და ბევრად ჩვენთანაც არის შემოსასვლელში. ხო, სხვაჭორის გარდა ეკოლოგიისა, ამას ეკონომიური მდგომარეობისთვისაც ისეთია, იმიტომ რომ არ იხდის აწოლში. კარგი საქმეა დაწყებული მსოფლიოს მიერ და ჩვენს რა თქმა უნდა. ხო, და საინტერესო ისე ამ ეკოლოგიურ პრობლემებს ზოგადად აცნობიერებს ყველა ქვეყანა, ევროპული ქვეყნების და გერმანიაში თუ არ ვწდები, გერმანიაში აი ეს ავტოწარმოებლები და თუ გერმანიის სახელმწიფოც დაახლოებით იმ ადამიანებს, ვინც ელექტრომობილებს შეიძენს 4000 ევრომდე უხდის თანხას, დაახლოებით ესია, ხო მე მგონია. საქართველოს ხوارი გეგმება მსგავსი და წახალისებისთვის მაინც პირველ ეტაპზე უკვე დაიწყო წახალისება, არანაირ გადასახადს ელექტრომობილის მფლობელი არ იხდის, მაგალითად პარკინგის გადასახადს და უკვე იგეგმება წახალისების ბევრნაირი ფორმები. ეს იქნება სახელმწიფოს დაფინანსება ელექტრომობილებზე თუ რა, მე კონკრეტულად არ ვიცი, მაგრამ ვიცი რომ იგეგმება მნიშვნელოვანი წახალისებები ამ კუთხით. მე მართლა ძალიან წახალისებული ვარ ისედაც ეკოლოგიის გამო და ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ჩვენც უნდა გადახვიდე, მგონი ყველა ვისაც მე უნდა გადავიდე ხო და ველოდები ხო ჩვენ ქართულ წარმოებას. მოკლედ დიდი მადლობა გადაუხადეთ ჩვენს სტუდიას მობზანებისთვის. გიორგი ხუროძე იყო ჩვენთან, აი ქარის ესე იგი დირექტორი და ძალიან დიდი მადლობა მობზანებისთვის. მადლობთ, იმიტომ რომ ზრუნავთ ჩვენს ქალაქზე, ქვეყანაზე და არა მხოლოდ ჩვენს ქვეყანაზე, ხო დედამიწაზე ზრუნვა ზოგადად და აუცილებლად. ეგ არის ძალიან მაგარი საქმე.
ძალიან მაგარია. როგორ აისახება გარემოს ეკოლოგიური მდგომარეობა ადამიანის ჯანმრთელობაზე და რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ შევინარჩუნოთ ჯანმრთელობა? ზურა პეტროსიანი შემოგვიერთდება ახლა სტუდიაში სტუმართან ერთად. ზურა, დილამშვიდობის მოგესალმებით თქვენს და მივესალმები ჩვენს მაყურებელს. Დღეს ეს დილის კონსილიუმია და დღეს ჩვენ საუბრობთ ყველაზე მნიშვნელოვანზე, თქვენ ჯანმრთელობაზე. თუმცა ეს ფრაზა დღევანდელი გადაცემის კონტექსტიდან გამომდინარე განსაკუთრებულ დატვირთვას იძენს, ვინაიდან დღეს ჩვენ საუბრობთ არა ინდივიდის ჯანმრთელობაზე ცალკე აღებული, არამედ ვსაუბრობთ ჯანმრთელობაზე როგორც ერთ-ერთ ყველაზე მთავარ შემადგენელზე და ამ ჯანმრთელობის მთავარ ფაქტორზე, ანუ გარემოზე. Როგორ განსაზღვრავს გარემო ჩვენ ჯანმრთელობას და რა როლი აკისრია გარემოს, რომელშიც ჩვენ ვცხოვრობთ, ჩვენსავე ჯანმრთელობაზე? ამას ამ თემაზე სასაუბროდ დღეს ჩვენ მოვიწვიეს სტუმრად გარემოს მედიცინის სპეციალისტი, ექიმი პროფესორი მარინა გიორგობიანი. დილამშვიდობის, ქალბატონო მარინა. მოგესალმებით, დილამშვიდობის. მადლობა, რომ ხართ ჩვენი კონსილიუმის სტუმარი. ქალბატონო მარინა, ხშირად როდესაც ვსაუბრობთ გარემოზე, თითქოს ისეთი შთაბეჭდილება გვექმნება, რომ დაბინძურებული ჰაერი, გადაგდებული და პლასმასით ავსებული ოკეანე, ეს ხდება სადღაც სხვაგან და მას არ აქვს გავლენა ჩვენს არსებულ რეალობაზე. თუმცა მე მინდა ჩვენს მაყურებელს დავანახოთ, რომ ეს არის ერთი პროცესის ორი ბოლო, სადღაც ჩვენ ვაგდებთ პლასმასის ბოთლს და ეს აისახება ჩვენ ჯანმრთელობაზე. მე მაინტერესებს, როგორია გარემოს მედიცინის სპეციალისტების აზრი, როგორ პასუხობს ორგანიზმი ჩვენს მიერვე დაბინძურებულ გარემოზე? Სამწუხაროდ, მსოფლიოში ერთ-ერთ გამოწვევას წარმოადგენს გარემოს დაბინძურების ზემოქმედება ადამიანის ჯანმრთელობაზე და აქედან გამომდინარე ჩვენთვის მედიკოსებისათვის გადამწყვეტი მნიშვნელობა ენიჭება იმ ფაქტორების გათვალისწინებას, რომელიც ურბანულმა პროცესებმა გამოიწვია და აქედან გამომდინარე უნდა აუცილებლად გავიხსენოთ, რომ ჯანმრთელობას 20%-ით განსაზღვრავს ჩვენ თითოეული ჩვენთაგანის და საერთოდ მოსახლეობის ჯანმრთელობას 20%-ით განსაზღვრავს გარემო. ეს არის ჰაერი, წყალი, ნიადაგი, საკვები პროდუქტები. მათი სისუფთავე, მათი სიჯანსაღე, ეს უკვე ნიშნავს, რომ ჩვენი ჯანმრთელობა 20%-ით უკვე გარანტირებულია. მაგრამ სამწუხაროდ ასე არ უყურებს ბევრი, ბევრს გონია, რომ ეკოლოგია ეს არის ხეების დარგვა და ტყეების გაშენება, თუმცაღა აუცილებლად უნდა გავიხსენოთ, რომ ეკოს არის ბერძნული სიტყვა და ეს არის სახლი, საცხოვრებელი, ლოგოს მოძღვრება და ეს არის მოძღვრება, მეცნიერება, ეკოლოგია ჩვენი საცხოვრებლის შესახებ. ჩვენ კი ვცხოვრობთ, როგორც თქვენ ბრძანეთ, ძალიან დატვირთულ გარემოში და თითოეული ის დამაბინძურებელი, რომელიც გარემოში ხდება, თავის ზეგავლენას ახდენს მოსახლეობის ჯანმრთელობაზე. Ატმოსფერული ჰაერი, რომელსაც გადაცემაში ძალიან დიდი ადგილი დაუკავა და რაც მთავარია, დამაბინძურებლების ის რიგი, ის რაოდენობა, რომელიც დღევანდელი მსოფლიოსთვის და მით უმეტეს საქართველოსთვის, დიდი ქალაქებისთვის, მათ შორის თბილისისთვის არის დამახასიათებელი. Რომ ჯანმრთელობის შემადგენელი აუცილებელი კომპონენტი არის გარემო, რომელშიც ჩვენ ვარსებობთ. ანუ ამას განსაზღვრავს 20% გარემო, 20% გენეტიკა პირობითად და 50% ეს არის ფიზიკური აქტივობა და ცხოვრების წესი. სწორედ ჰაერი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი და როდესაც ვსაუბრობთ ჰაერზე და მის დაბინძურებაზე, სწორედ აქ აისახება ის მთავარი ნარატივი, რომ შეუძლებელია ვისაუბროთ ინდივიდის ჯანმრთელობაზე გარემოს გათვალისწინების გარეშე, რადგან ჰაერი არის ის, რასაც თანაბრად მოვიხმართ თითოეული ჩვენგანი და როგორც და ვაბინძურებთ ჰაერს, ზუსტად ისეთ ჰაერს მოვიხმართ. თქვენ როგორც ამ მიმართულების სპეციალისტი, რა ვითა როგორ გვეტყვით, ანუ როგორ დაახასიათებთ ჰაერს დღეს ჩვენს დედაქალაქში და ზოგადად ჩვენს ქალაქებში? დიახ, ატმოსფერული ჰაერი, რომელიც დიდი ქალაქებისათვის არის დამახასიათებელი, რასაკვირველია, და მათ შორის თბილისისათვისაც, არის სამწუხაროდ დღევანდელ რეალობაში დაბინძურების ერთ-ერთი ძალიან დიდი წყარო და აქ აუცილებლად უნდა გავთვალისწინოთ, როგორც ტექნოგენური დამაბინძურებლები, ისე ბუნებრივი. რა არის ძირითადი დამაბინძურებელი დღეს თბილისში? ძირითადად სამწუხაროდ თბილისში ეს არის რასაკვირველია ტრანსპორტი და განსაკუთრებით მინდა აღნიშნო ის ტრანსპორტი, რომელიც არის ფაქტიურად გაუმართავი. ჩვენ კარგად მოგეხსენებათ, თბილისში მოძრაობს
uamravi sa transportul sașualeba, romelic tehnicura tarari, gamartuli, da. Albat, ჩვენთვის მნიშვნელოვანი იქნება, რომ ცოტა გაცროთ დიაგნოზები, რომელიც ახლა შემოვიდა, რა საკურველია გაუმჯობესებს საავადოდ ამ მდგომარეობას, ტექდათვალიერება და კატალიზატორების არსებობა. Მინდა ვისაუბროთ ტყვიაზე, რომელიც რეალური სივრცე გახდა ჩვენი და რეალური პრობლემა, რომლის შესახებაც ყველამ ვიცით. Მაინტერესებს, როგორ აისახება ტყვია ჩვენი პოპულაციის განსაკუთრებულ სახეობაზე, ეს არის ბავშვები. Ჩვენ ხშირად ვამბობთ და პედიატრებიც ამბობენ, რომ ბავშვი არ არის მოზრდილის დაპატარავებული ვერსია. Ის გაცილებით უფრო მგრძნობი არის გარემო ფაქტორებისადმი, მაგრამ მისი სიმაღლეც განსაზღვრავს გარკვეულ რისკებს, როდესაც ჩვენ საუბრობთ გარემოზე. Ამაზე რას გვეტყვით და მინდა პრაქტიკული რეკომენდაციები მივცეთ ჩვენს მაყურებელს. Პირობითად, თუ ცხოვრობთ ყაზბეგის გამზირზე, ეს არის რეალობა და გვიწევს გარკვეული ჰაერის სუნთქვა. Როდის არის უმჯობესი ბავშვის გასეირნება და სად? Საერთოდ უნდა გამოვრიცხოთ პატარების სეირნობა მაგისტრალის მიმდებარე ტერიტორიაზე. Არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება მით უმეტეს ისეთი სატრანსპორტო საშუალებების გამოყენება პატარებისათვის, როდესაც ძირს არის სადღაც 30-40 სანტიმეტრის სიმაღლეზე. Ამ შემთხვევაში მათი სიმაღლეს ბავშვების სიმაღლეს განსაზღვრულია, ვინაიდან ისინ განსხვავებულ ჰაერს უნდა ჩვენგან განსხვავებით. Ეგ ერთი და მეორეც თქვენ სწორედ აღნიშნეთ, პატარის ორგანიზმი არ არის მარტო პატარა. Აქ არის მთელი რიგი ფიზიოლოგიური მაჩვენებლები, რომლებიც განსაზღვრავენ იმ რისკებს, რომლებიც მათზე შეიძლება მოქმედებდეს. Თუ მოზრდილი ადამიანის სუნთქვის და პატარის სუნთქვის სისტემას, სასუნთქვის სისტემას შევადარებთ, აქ აბსოლუტურად განსხვავებულია. Ჯერთი ნივთიერებათა ცვლა არის გაძლიერებული და ჩასუნთქვისა და ამოსუნთქვის რიტმი, რა თქმა უნდა, მომატებული გულსის ძარცვა სისტემა ჯერ კიდევ არ არის ჩამოყალიბებული და ეს ადაპტაციური მექანიზმები ვერ განსაზღვრავს და ვერც იქნება დამცველი საშუალება. Იმდენად მეტალები ძირთადად აი იმ სიმაღლეზე აკუმულირდება, რაც ბავშვის განსაკუთრებით ტყვიაზეა ლაპარაკი და სხვა მძიმე მეტალებზე. Თუმცა აქ სხვა ნივთიერებებიც უნდა დავასახელოთ. Სამწუხაროდ ჩვენ ქალაქში ხშირად ვხედავთ ნაგვისურნების და განსაკუთრებით ფოთლების დაწვას, როდესაც ამ წვის სხვადასხვა წარმომადგენელი შედეგი წვის შედეგად არის ფაქტიურად ისეთი ძლიერი მომწამლველი ნივთიერება, რომლებიც საბრძოლოლათაც გამოიყენება, მაგალითად დიოქსინი. Როდესაც ფოთლებს ძლავთ ხშირად, ფიქრობენ, რომ ეს არის ბუნებრივი წარმოშობის და სააზიანებს, და ეს არ არის ისეთი მავნებელი, მაგრამ ფოთლების დაჭვის დროსაც ზუსტად ისეთი რაოდენობით გამოიყოფა განსაკუთრებით არასრული წვის დროს დიოქსინი და მით უმეტეს CO, რომელიც ძალზე ძლიერ მოქმედი შხამებია. Და კიდევ ერთი კითხვა მინდა დაგისვათ, რომელიც შეეხება ურბანიზაციას და იმ რეალობას, რომ ჩვენი მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი ცხოვრობს ქალაქში, რომელიც ძირითადად ბეტონის შენობებს მოიცავს. Მეცნიერებისთვის და მედიცინისთვის დიდი ხანია ცნობილია, რომ არსებობს დაავადებები, რომლებსაც შენობასთან ასოცირებული დაავადებები ეწოდება. Ჩვენ სავარაუდოდ ვერც კი ვიაზრებთ იმას, თუ რამდენად დიდ დროს ვატარებთ ამ შენობებში და ძირითადად ეს წარმოადგენს ჩვენი გარემოს ძირითად ნაწილს. Რა დაავადებები არსებობს, რომლებიც არის შენობასთან ასოცირებული? Და აქაც მინდა პრაქტიკული რეკომენდაციები მივცეთ ჩვენს მაყურებელს. Ჩვენ ვერ შევცვლით რეალობას, რომ ცხოვრობთ და დროის დიდ ნაწილს ვატარებთ შენობაში, მაგრამ რა შეგვიძლია გავაკეთოთ იმისთვის, რომ გავაუმჯობესოთ მდგომარეობა? Როგორც მეცნიერები ამბობენ, სწორედ დახურულ სისტემებში ჩვენ გვიწევს ეს საოფისე თუ ბინის პირობებში 80% მთელი დროისა. აქედან გამომდინარე, ის ფაქტორები, რომელიც შიდა სივრცეს, თუნდაც ატმოსფერული ჰაერის დამაბინძურებლებს წარმოადგენენ, ძალზედ მნიშვნელოვანია, რადგან ეს შიდა ეკოლოგია ფაქტიურად ძალიან მნიშვნელოვანია ბევრი ისეთი დაავადებების გავრცელებისა, როგორიც არის ფილტვების, სასუნთქი ორგანოების, საერთოდ გულსის ძარღვთა სისტემის, და აუცილებლად უნდა აღნიშნოთ აქ იმუნობიოლოგიური სტატუსი, რომელზედაც ფაქტიურად მოქმედებს ყველა ის დამაბინძურებელი, რომელიც შეიძლება შიდა სივრცეში იყოს. ეს არის რასაკვირველია
იგივე ცეორი და დიახმ ხუთავიაირი სამწუხაროდ თბილისში და საერთოდ საქართველოში ზამთრის პერიოდთან ერთად დგება ძალიან დიდი რისკები, რომლებიც ფაქტიურად განაპირობებენ აი ამ გავანიავოთ თქვათ ჩვენი შენობა და როგორ მოიქცეთ და მაინტერ ჩვენ ძალიან ლამაზ სტუდიაში ვცხებოდით. ძალიან ლამაზია ქაოდობა. შეგვიძლია თორე ასეთი მწვანე ზონები შექმნა სახლში და რამდენად გაუმჯობესებს ჩვენი სახლის ატმოსფერულ მდგომარეობას? Შეგვიძლია კი არა, აუცილებელიც არის იმდენად რამდენადაც როგორც ესთეტიური, ისე განსაკუთრებით ჯანგბადის მომარაგების და აუცილებლად უნდა გავამახვილოთ ყურადღება იონიზაციაზე, რომელიც აუცილებლად უნდა განსაზღვროთ დიახ ბინის პირობებში, რადგან სწორედ ეს იონიზაცია შეიძლება გახდეს მომაკვდინებელი და ძალიან დამძურგუნველი იმუნობიოლოგიური სტატუსისა, რომელიც განსაკუთრებით ბავშვებისათვის. ბატონო მარინა, სამწუხაროდ უნდა დაგემშვიდობოთ, თუმცა ვიტოვებ იმეც, რომ კიდევ შევხვდებით და ვისაუბრებთ ამ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე. მე თქვენის ნებართვით გავიმეორებ თქვენსავე ნათქვამს, რომ სიტყვა ეკოლოგია ბერძნულიდან თარგმანში სწორედ სახლის შემსწავლელ მეცნიერებას ნიშნავს, თუმცა ცნება სახლი ამ შემთხვევაში გაცილებით უფრო ფართოა, ვიდრე ის ღურბლი, საიდანაც ჩვენი ბინა იწყება. და უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენი მისამართის წინ, რომელიც ქუჩის და ბინის ნომრისგან შედგება, არის საერთო მისამართი და მას პლანეტა დედამიწა ქვია და ჩვენ ვალდებული ვართ მას გაუფრთხილდეთ, რადგან სხვა სახლი ჩვენ არ გაგვაჩნია. ჯანმრთელობას გისურვებთ და შევხვდებით შემდეგ კონსილიუმზე. დიდი მადლობა, ზურა ექიმო, როგორც ყოველთვის დილის კონსილიუმი ძალიან საინტერესო იყო და საჭირო რჩევა მივიღეთ ძალიან ბევრი. ზურა ვის მიმსგავსა, იცი? ამ ორი მასში იჯდა, რა ქვია, სიმწვანეში ზაკ გალიფანიაკის გადაცემა გავსოთ, ორი გვიმრის შუა თუ რაღაც ეგეთი. გაგახსენე, ეხა ჩვენ თავი გავიხსენოთ და გავაგრძელოთ. ჯობია, საყოველთაოდ ცნობილია, რომ თუ ქუჩაში პლასტმასის ბოთლს გადააგდებ, ის ნიადაგში 450 წელი არ დაიშლება. სიგარეტის ნამწვის დაშლას 5-10 წელი მაინც ჭირდება. პოლიეთინელის პარკი კი ნიადაგში 200-დან 1000 წლამდე რჩება. მიუხედავად ამისა, ჩვენი ქუჩების სკვერები, ველმინდვრები უკაცრავად და საცხოვრებელი სახლის მიმდებარე ტერიტორიაც კი სავსეა საყოფაცხოვრებო ნარჩენებით. ახლა გვინდა შემოგთავაზოთ ვიდეო რგოლი, რომელიც იმედი გვაქვს გაგახსენდებათ ყოველთვის, როდესაც ქუჩაში რამის გადაგდებას დააპირებთ. გაგვახსენდება ყველას. ძალიან გთხოვთ, ნახოთ ვიდეო რგოლი. ასეთი ამბები, როდესაც ვყრით ესე ქუჩაში ნაგავს, აი ხანის ჭირდება იმას, რომ გაიხწნას, არა? კი ბატონო, ესე გამ. მაგრამ რატო მიყვირე? ანუ ყველა ვინც გამოფხიზული არ იყო, გამოფხიზულდა აი ამ წუთში. ამაშია საქმე, რომ პოსტალიონის წამყვანებმა გადავწყვიტეთ ჩვენი წვლილი შეგვეტანა ჩვენი ქალაქის დასუფთავებაში. აი თურმე რა. ამეთანხმები. აი თურმე რატო იყო მაგრამ. და აი ესე უმახიანათო არ, იმიტომ რომ ამაყები ვართ ჩვენ დღეს, რომ პოზიტივის გუნდთან ერთად საყოფაცხოვრებო ნარჩენებისგან გავწმინდეთ ლისის ტბა, არ შევუშინდით არც სიცივეს, არც ყინვას და მაინც დავასუფთავეთ ჩვენი ქალაქის მცირე ნაწილს. სხვა შორის ამას ჩვენ ვაანონსებდით მთელი კვირის განმავლობაში, რომ გამოიგზავნოთ ვიდეო აეთურთად პოსტალიონის Facebook გვერდზე და ჩვენ ეს შევძელი. რაღაცას თქვა უნდა. და რაღაც რაღაცაში ჩავერთ, ანუ ყველა რა თქმა უნდა ვალაგებდით შემართებით და ის შევესიეთ და უბრალოდ არავის არ ეზარებოდა ცხადია, მაგრამ გაბმულად ყურში არ ჩერდებოდა. აუ, აუ, ძალიან ცივა, ძალიან ცივა. აი ამის ხმა არ გაჩერდა, როც ცივა, ცივა და ანუ აი და რომ ნახოთ ეხა ფიზიოლაპარაკო. ნახოთ ცივი, ეპარა სადღაც ხმა რომ ცივა. მგონი უმჯობესია. კიდევ კარგი მეორე არ ყავს მარიტას ნაირი. არა, შენ ნაირი მარიტა მეორე საოცრებასა იქნება, მაგრამ მაინც. კი ბატონო. ნახოთ, ნახოთ ჩვენი კადრები ჯობია და დაუბრუნდებით მანამდე აქ საქმე გაირჩევა, ბატონო. ჩავიდა, რაც მალე ვიზოთ, ვითუკეთ
წავიდა. პოსტალიონის გუნდის ცხოველები რომ უყარს, ეს ჩვენმა მაყურებელმა უკვე იცის. ამჯერად ჩვენი ყურადღება გარემოზე ზრუნვა მიიქცია და წამოვიწყეთ აქცია სახელით ერთად ვიზრუნოთ ბუნებაზე. ფუნას ვინ აიღებს? Acțiis parglipsi lisist bismim de baret tchinoas da sa chleba suestumret. Sa dat sak maud dik zirce sa opac horeba narcene bikaveta. Sfatașori, cear tuliari imitara ekliani azalianda tchonaro celopan snuda agdept megobreba cear tuat ramosaktavi am ekliani bučki dan. Magram vecitebiro ragasainat kamauigo. Ertiani ძალებით და მონდომებით დაბინძურებული ტერიტორია სწრაფად და იმაზე მარტივად დასუფთავდა ვიდრე წარმოგვედგინა. მოკლედ მეგობრებო, დავასრულეთ ჩვენი სამუშაო და ეხლა დრო არა მე სარჩენები წავიღოთ და უკვე დასუფთავების სამსახური წაიღებს ამ ყველაფერს აქედან და მინდა გითხრათ რომ არც ისე რთული ყოფილა ეს ყველაფერი. Ერთად ყველაფერი ძალიან მარტივია, არ დაგჭირვებია ნამდვილად ერთ საათიც კი იმისათვის, რომ ეს ტერიტორია გაგვესუფთავებინა. ამიტომაც მე მინდა გთხოვოთ, რომ როდესაც ყველა ასე ერთად ვიზრუნებთ ჩვენს გარემოზე, უფრო გავუფრთხილდებით მას და ძალიან იოლია ყველაფრის ერთად კეთება. ჩვენი გარემო უფრო სუფთა და ჩვენი ეკოლოგიაც უფრო გასუფთავდა. ჩვენს ჯანმრთელობაზე უნდა დავიწყოთ ზრუნვა სწორედ აქედან. Და ყველას მოგვიწოდებთ ჩაერთეთ აქციაში, ერთად ვიზრუნოთ ბუნებაზე. ასე და ამგვარად დავასუფთავეთ ლისის ტბის მცირე ტერიტორიას. ჩვენი სიუჟეტიდან მაყურებელმა ის მაინც გაიგო, რომ მე წუწუნებდი და ისევ ალაგებდი, მაგრამ მარიტა საერთოდ არ ყოფილა. არც წუწუნია. არ მომხვედრილა, ამიტომ ასე და ამგვარად კარგი იყო მარიტ ჩვენი. მოკლედ, წარმოადგენთ ჩვენი სტუმრები. ჩვენი სტუმრები არიან ადამიანები, რომლებიც დღედაღამ ჩვენი ქალაქის სისუფთავეზე ზრუნავენ. სიცივეშიც, ყინვაშიც, ქარშიც, სიცხეშიც, უამინდობაშიც და სულ. გაიცანით ბილ სერვის ჯგუფის დასუფთავების სამსახურის თანამშრომლები, ისტორიკოსი ბატონი ოქროპირ თარგამაძე და ჭიდაობის მწვრთნელი გიორგი ოძელაშვილი. მოგესალმებით, დიდი მადლობა ჩვენთან ხართ. დილამშვიდობისა. აიხართ. აბა. მოკლედ, ძალიან საპასუხის მიგებლო საქმეს აკეთებთ, რასაც ჩვენი დედაქალაქის დასუფთავება ქვია და იერსახის შენარჩუნება. ამისთვის დიდი მადლობა, ჩვენ შევეცადეთ, რომ რაღაც ორი ნაბიჯი გადაგვედგამს აქიში და მოკლედ დიდ მადლობას გიხდით იმისთვის, რასაც თქვენ აკეთებთ და მარიტა მახსენა, რომ ისტორიკოსი მოჭიდავე და ალბათ საპასუხისმგებლო ორმაგად, რომ აი ამ თქვენი პროფესიებიდან უცებ გადახვედით სხვა პროფესიაში და თუ შეიძლება გვითხარით თქვენ შესახებ, დავიწყოთ ბატონი ოქროპირისგან. უდიდესი ბედნიერება, როდესაც ადამიანს აქვს სამსახური და თანაც ისეთი საპასუხისმგებლო, რომელიც ჩანს ფალხილულია ჩვენი მოქალაქეებისთვის, ჩამოსული სტუმრებისათვის. Და მე მინდა აღნიშნო, რომ თვითონ მოქალაქეები ძალიან აფასებენ ჩვენს შრომას, რამდენიმე სრულიად უცნობი ადამიანები მოდიან, გვესალმებიან და გლოცავენ და ესეთი დადებითი მუხტი გადმოაქვს ჩვენზე, ჩვენი მუშაობიდან, შრომიდან გამომდინარე. ყოველთვის ახლა ყველაფერი რიგზე ყოველთვის არ არის. არის შემთხვევები, როდესაც აი დასუფთავებულია, დაწკრიარებული ყველაფერი და მოდის ადამიანი და ანაგვიანებს, ქაღალდს აგდებს. იყო ესეთი შემთხვევა, როდესაც მივდიოდი ქუჩაში და მეორე მხარეს მოდის ქალბატონი, გადააგდო ქაღალდი და გააგრძელა ჩვეულებრივ გზა. Ну ახალი დაგვიდია და იმას ახლა ყოველთვის ხოლმე შეუბრუნდებით, გადავკვეთე მაშინვე ქუჩა, მივესალმე ამ ქალბატონს, უთხარი რომ აი ჩვენ შრომობთ და ეს არის ძალიან ცუდი რამ. ეხლა არ გაკადრებს რომ თქვენ აიღოთ, ნამდვილად მიავიღებ ამას, მაგრამ სხვა დროს გაითვალისწინეთ, ბოდიში მოუხადე და აი ეს ლამაზად დავშორდით, მაგრამ მე მგონი რომ რაღაც გავლენა მედია დაამახსოვრდა. რომელ საათზე იწყება თქვენი დილა, სამუშაო დილა? დილა იწყება 6 საათზე, დაახლოებით ზოგი 6-ზე გამოდის, ზოგი 7-ზე, ახლა სპეცჯგუფი ძირითადად 7-ზე გამოდის, 7 საათზე.
Arian de mezuve bine rumnește zâlia nădriga modian nu mitorom dilas trasaze upe talage bulium daicos cuța centralului cuțe bine gansa cu trebuit gansa cu trebuit să simun vaisrom ai xirșem trebuiași zogjer ai opila iseti argi dade biti ședegirom ceule brev rodesat modis adamien ubralo sigarzi adamien taxi gacera Urna asta, ceacro, cigarete, dar ce unde rog ce-am croale, ihoda, gada, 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 Lamazat, pe cui tamas, da, va pasi, da, da, mi-a zis, da. Nu, ah, la șeful, ba, ca șeful, șeful, veni acție, curat, reba, asa, e, pirichit, madlubas, nu, ne bia, da, pirobas, ne bia, acția, mas, da, dule, da, viza. Și, ca uite, ce-i dau, bis, surtuneli, cum ești, ce? Va, ar tu, ca trebuie, ai smeure profesia, ram, a fost mocal, ca o prima valma, e viza, ca tamis, ca nu, meure profesia, dacă mă te vine, trebuie, mă cuipat, mă ieși, să te. Mă, ah, la vart. Ești ciule, bili mocalache. Mă ciudau, bili baușo, bili mama, ce m-am dat, trebuie să-i dau, cutiți lidan. Ciudau, bili, ce mi-i cuana, am titonat sutelia. Asta e cuat, mama, ce s-o echmare, bili, baușo, bili, varjiși. Baușo, bili, varjiși, obdi, ragața, chetichita, mere, ise mohtaro, ședibre, ze, ise, usa martoba, schedau, diro, anu, mage, bili, ne, ședib, ragața, chetichita, mere, sau iți ruguri. Mere mohta i se roțoli mă uipane, da, pulim cirde, da, da, uite, mușa o bag, da, și mi-o parde, sunt sa huli, are ne-i sa tak iluar, are sa halgaz da biciuar, te-l schore, bă, ține mahta, me, te-l halgaz de urceuro, cu cea și este gomas da imas, da, e o nac mușa o bada, am înjelit, are ne-i sa tak iluar, are sa sa. Mă-mi dă, o trom ca ihsana, ta ești tvr, o desat sa iam profesie, mă uit, atu, ala se didia, i si e mahis, se grizneva, tu i o se tvr. Albat orive, orive. Orive stumartan ari sau. Rătcam, orive stumartan. Să gîbie. Ha, să iert tot concretul a te dres. Vergem o copti, magdam să iert tot. Xoveli dre. Iți udidesi, si harul de entuziasm. Dila, si scam dila tro. Camul divert. Da, xtebit. Colectivșii arit zâlian cărgi damoki de buleba. Dade biti damoki de buleba. Guichari ertmentis nașua. Da, când ne gândim din ares, șroma, romelis, ce scenarii, ce saris, ai să te didi energie, de entuziasm, udgevi tam sakmes. Da, zugger, te baro, magar, te duet, ujaru, ai hlad, tamodi, sasrapo, dam, dam, adgilzi. Mi divar, gzaši, tu še kute baraime, i še ili ba, če nubani, i še ili arar, i nume, čima da, mašinu, ali rept, da, tam, ai să rom, ari ganac, i nebuli, magar, am dros, rodesac, hedaut, Da, ne gândim bine, mașinile, mașinile, vireta, va subta. Are marto, mușeau bis procesi, dilas, romul divar, s-a burtat la zim, schorub, da, dihom și romul divar, cucea și romul divar, da, vina, ha, naga, tu le-ai pus amoncă la copor, da, și amică, holbet, amoncă, pa, da, ceau, primit, orom. Acum că toată zarsia mondes, nu te stai, ai mai tot nou cruce. Da, tu ai istoric o simțan de bit, pedagogi, scolo și mușeau, nu garco, ți o at, o să ulis, da, mozar, disul, sa-ți hoci, ir de bat, ala, geva, da. Moula patronova. Moula patronova. Am dacă îți hot nanupt tu ara în profesie da tot ei bas. Ubralot, când când comar gicte bat. Romelu prom niște lovania. Mel tuli rom rat tchore bashiqte ba. Pola periari tis neba. Tuli rom zalian cari gode nam dilat bedniri var. Imt lebi trudesat me cemi profesie mușe obdi. Tunca, ucma copilul, arts am sam sa huli tuar. Aia, ahali musuli, vikavi, movedi, da, mitresul, ai, am da madgize unde am ihuide, am zie aris, am da madgize, da, mas unde am ihmaru, mi vedi, hedar, ce mi copili mos savle. Hedar, kada iria, si haruli, tanga, ucuir, dar asta nu vid gedi, ce masale vid anertat, tot schit helci, ișromebdio.
Da, nămdilat ეს დიდი სიხარული ხო ჩვენთვის და ყოველთვის ვამბობდი რომ არანაირი და ეს ჭეშმარიტება არც ერთი სამსახური სათაკილო არა პირიქით ძალიან საპასუხისგებლო და ჩვენ გვიხარია როდესაც გავხედავთ და სუბტატა ყველაფერი წესრიგია. რა თქმა უნდა მეც გიორგის ვეთანხმები რომ ქუჩაში ტყუილად დგომას ანჯდომას თუნდაც რაც გვინდა ის დავარქვათ, მგონია ვაკეთოთ ის საქმე, რაც ჩვენ წაგვადგება, ჩვენს ქალაქს წაადგება, ჩვენს ქვეყანას წაადგება და ყველასთვის ძალიან ლამაზი იქნება დასუფთავებული ქალაქის დანახვა. დიდი მადლობა ამისთვის. Da, imediat, ro, თქვენ იქნებით მოტივატორი ჩვეულებრივი ადამიანებისთვის და მიუხვდებით ყველანი, ყველანი აქ არავისკენ თითის გაშორა არ იქნება სოი, რომ კონკრეტულ კვადრატულ მეტრს, როდესაც ანაგვიანებს, თუნდაც ერთი სიგარეტის დამწვით, ეს არის შენი კვადრატული მეტრი, შენი უბანი, შენი ქალაქი, შენი ქვეყანა და ვიღაცა სადღაც არ უნდა გვიანებ კოსმოსში ან რომელიმე დაპყრობილი ქვეყანა აღარ ვართ რო სხვას. Да, ერთ კითხვას ასთავსავ, აი ოჯახის წევრებს როგორი დამოკიდებულება ქონდა თქვენს გადაწყვეტილებასთან, ეხა არ ვამბობ რომ დაგიპირისპირდებოდნენ არამე, მაგრამ როგორ შეხვდნენ აი თქვენ გადაწყვეტილებას, როდესაც დაიწყეს თბილ სერვის ჯგუფში მუშაობა? პირიქით, მიესალმნენ, მე ძალიან დიდი ხნის განმავლობაში უმუშევარი ვიყავი და რა კი გამოჩნდა სამსახური, ვიყავი უდიდას უღარესად ბედნიერი და ჩემს ოჯახში ასე იცოდნენ და ასე იციან, რომ არანაირი შრომა, როგორც წეგანთქვი, სათაკილო არ არის და პირიქით ყველა შრომა არის საპატიო. ასე რომ მათვის მოულოდნელი არ ყოფილა ასეთი უარყოფითად და არ შეუხედიათ ამ საქმისათვის, იმიტომ რომ ისინი ისე არიან აღზრდილი და ისეთი შეხედულებები გაერთიანებს ჩვენ, რომ ჩემი გადაწყვეტილება ამ შემთხვევაში პირიქით მის სამსახურში. რამდენი ხანი ასწავლიდი სკოლაში? სკოლაში ახლა ოფიციალურად ვასწავლიდი 3 წლის განმავლობაში, მაგრამ მე კერძოდ უკვე დღესაც კი ვამზადებ მოსწავლეებს. აი წლების განმავლობაში როგორ როცა დრო არის განაწილებული იქიდან გამომდინარე. ამ საქმიანობაში რამდენი წელია უკვე აქ ხარ? ამ საქმიანობაში 5 წელიწადია, უკვე 6 წელია რაც მუშაობ. მე 2 წელია რაც ამ სამსახურში. ყველაფერი წინ არის. ყველაფერი წინ არის. მოკლედ დღესაც გავს ბავშვები. მე აქ აი არ გიჭირთ. ბევრ სამსახურში მიმუშავია, ნიკორაშის მარჩი, ანიმატორიც ვარ, რავი, ბევრი სფეროში ვარ გამოშევარი და მე ვცხოვრობ წნეთში, ბოლო გაჩერებაზე, იმისიქით უკვე წნეთს აღარ არის და ჩემი დილა იწყება ესე რომ დილით რო ვდგები, ხა ძალიან დიდი ყინვებია, მინუს 15 გრადუსი იყო მაგალითად გუშინ წინ და ნუ ხელეთმანები გაცდა, ხელეთმანები გაცდა და გამოვედი, ხელები გამეყინათ და მის ცოცხზე მიმეყინა ხელები და მე ხა ჩემი ოჯახის წევრები ასე ვთქვათ არ არიან იმას, ანუ რა თქმა უნდა ეხა სათაკილო არ არის, მაგრამ მაინც იზახიან რომ უკვე უფრო მამაჩემის ხმისა არ იყოს მოჭიდავი რატო არ გამოხვედი ესე ესე. ხო, რა თქმა უნდა ეხა. კი ეხა, მაგრამ მე მაგალითად არ მეთაკილება და მუშაობ ჩემს ჩემს მას იმას ვასწავლე. ხო, არის პირიქით ძალიან საამაყოა ჩემი აზრით რომ ქვეყანას ასე. სამსახურის შემდეგ მივდივარ ჩვეულებრივად საღამოს ვარჯიში გვაქვს, ბავშვებს ვარჯიშებთ. რა ვიცი, მომავალი თაობა გვესდება ძალიან მაგარი და მომავალი თაობა ახსენეთ და გარდა იმისა რომ თქვენ ყოველდღურად უბნებით თქვენ საქმეს, თქვენი საქმით ჩვენს მოქალაქეებს, კიდევ რამის ხوارეთ ყოდით ახლა პირდაპირ ეთერში გაგვთ ამ საშუალება. რა კი თქვენ ახსენეთ მომავალი თაობა, მე ერთი შემთხვევას გავიხსენებ. მიდის დედა ხალი და თავისი პატარა ბავშვი. ამ დროს ამ ბავშვმა დაინახა რომ ვიღაცამ ხაღალდი დააგდო ქუჩაში. ხო და უდეუბნება დედამის ის ძია ცუდია, ხო? ქაღალდი რო დააგდო. ხო და აი დედა უხსნის რომ არ შეიძლება ქაღალდის დაგდება, ეს შეცდომა მოვიდა, მაგრამ იმედია სხვა დროს არ ჩვენ უნდა უთხრათ აუხსნათ ყველაფერი და ისე კარგად აუხსნა მოკლედ ბავშვი, რომ მე მივხვდი რომ უკვე თავიდანვე ბავშვი იზრდება ისე რომ მან არ დაანაგვიანოს ქუჩა და პატივისცეს ჩვენს შრომას. დავამატეთ, რაც ძალიან მისასალმებელია. მე ვეთქვი ახალგაზრდებს, რომ თუ მუშაობა არა, სპორტზე იარონ, იჭიდაონ, ივარჯიშონ, რავი, რომელ სპორტზეც თვითონ უნდათ იმაზე ატაროს მშობელმა და ესე ქუჩაში დგომას და ასე ვთქვათ, ბირჟაობას ჯობია, რომ ან იმუშაო, ან
sportul ცხოვრებას მაინც მიყვეს. Sportul ცხოვრებას თუ მიყოფე ხელს ნაკლებ სიგარეტს მოწონილი არ მოწონენ და არც გაჩდება ნამწავები ჩვენს მიწაზე. Моклет ძალიან დიდი მადლობა უნდა გადავუხადოთ ყველაფრისთვის აქ მოსვლის მადლობა მადლობა ჩვენი ქალაქისთვის გაიხარეთ ხვანტაშორის ახლაკის სცენაზე უხმოთ უნდა ჩვენ კუბელი მეგობარი ყოს ინდირავე ესი რომელიც ჩვენთან ერთად არის მას ვახოთ ვალე და მინდა რომ გიორგის თხოვრო დარჩეს ჩვენთან ერთად იმიტომ რომ ორივე შემოგვიერთეთ რატომ მარტო გიორგის მოკლედ ბაჩატა უნდა ვიცეკოთ და თუ გნებავთ რომ ჩვენთან ერთად იცეკოთ დღის ბოლოს ნუ შევისწავლოთ ერთად კი ბატონო ინდირას ცეცხლოვანი ბაჩატა გამარჯობა აი მოვედით ინდირა როგორი სტუმრები ყავს როგორ ხარ კარგი ჩვენ კარგი დადექი მოდი მოდი ჩვენი სტუმრები გვერდში დავიყენოთ ეს ცეკვავს აი ესე აბა და ინდირა ეხა შეგვასწავლის ბაჩატა ოთხი ნაბიჯები ხო ოთხი ნაბიჯები ერთი ორი სამი ოთხი მერე ერთი ორი სამი ოთხი ერთი მუსიკა ხომ არ ჩაგვერთა შემთხვევით ერთი ორი სამი